გამარჯობა, მოკლედ დავასრულე ჩემი ლექციები და შეხვედრები სომხეთში და ახლა მინდა გამოვეხმაურო იმას, თუ როგორ დავაფინანსოთ ყველანაირი სპეციალური საჭიროება, მათ შორის ჯუშენით დაავადებული ბავშვების საჭიროებები მომავალში. სპეციალური ფონდების შექმნას საქართველოში ძალიან მტკივნეული ისტორია აქვს. სანამ ვინმე რამე იდეას ეტყვის, მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს უახლესი წარსული გავითვალისწინოთ. სააკაშვილის დროს იყო ორი ძალიან დაფარული, გაუმჭვირველი სპეციალური ფონდი შექმნილი. კორუფციის მიერ, კორუფციიდან მოპოვებული ქონების ჩამორთმევას სჭირდება დაუსაბუთებელი ქონების შესახებ კანონმდებლობა, ეს იდეა მე გამოთქმული მაქვს და ასევე სპეციალური პროკურორი, რომელიც მაგალითად ძალიან კარგად მუშაობს უკრაინაში. ამ ორივეს გავაკეთებ მე და ეს იქნება საშუალება თუ როგორ ჩამოვართმევთ ადამიანებს არაკანონიერად მოპოვებულ ქონებას და მივმართავთ იმ თემებზე და საკითხებზე, რომელიც ხალხს სჭირდება.